Formula Israelidan, ჩვენი არხის გადამღები ჯგუფი აღწერს თუ რა ვითარება ახლა ქვეყანაში, რა წესები მოქმედებს მოქალაქეებისთვის და რა ხდება დაბომბვის დროს. Საქართველოს მოქალაქეების დაღუპვის შესახებ საელჩოში ინფორმაცია არ შესულა. Ერთ-ერთი გამოწვევა ტერორისტების პოვნა და განეიტრალება ჰამასის იერიშის პარალელურად თავდამსხმელებმა ქალაქებში შეაღწიეს. ისრაელში იმყოფებიან ჟურნალისტი თეა თეთრაშვილი და ოპერატორი დავით ახალაძე, რომელთაც დღის განმავლობაში თავშესაფარში ჩასვლაც მოუწიათ. Თეა თეთრაშვილი გვერდება ახლა პირდაპირეთში და მოგვიყვება რა ვითარება ისრაელში. Თეა, რა ხდება შენ გარშემო, ვიცით რომ დაწესებულია სპეციალური რეგულაციები, როგორც ეს ომის მდგომარეობა შეესაბამება. Elisa sul bolo ახალი recomandatia gaitsa randomime tsutis tin teleeterebit mosakhleobas mouzodes rom maksimalura tavi sheikavan kuchashi gasmisgan tu araris gansakutrebuli saqiroeba vinaidan nebismier dro sheizleba chaitsos saghaero gangashi sirena vinaidan sagamo 7 saatidan 9 saatamde es aris is periodi rodesats hamasi iqebs israelis mtels teritoriaze intensiur sahaero ierishebs bunebrivia mteli dghis ganmalobashi sahaero ierishebi periodulat isvoda kveq სხვადასხვა ტერიტორიაზე, მათ შორის უმძიმესი ვითარება არის ქალაქ აშკელონში, რომელიც ამდრომდე ბლოკირებულია. Ქალაქში არავის უშვებენ და არც ქალაქიდან არავის უშვებენ, ვინაიდან არსებული ინფორმაციით ამდრომდე რჩებიან ადგილზე ტერორისტები, რომლებმაც 7 ოქტომბერს მოახერხეს იქ შეღწევა. ასევე მძიმე მდგომარეობა ქალაქ აშდოდსა და შდეროთში, სადაც დაბომბილი არის საცხოვრებელი კვარტალები და სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ საჰაერო განგაშ სირენები ჩაირთო უკვე იერუსალიმში და იერუსალიმის მიმდებარე 10 კილომეტრში მდებარე დასახლებაში ჩამოწვივდა ჭურვები, დაიბომბა წმინდა ქალაქი, მათ შორის ერთ-ერთი ჭურვი მოხვდა მუსლიმთა წმინდა სალოცავს მეჩეთს, რაც კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ჰამასისთვის არაფერი წმინდა არ არსებობს. მათი მთავარი მიზანი არის მაქსიმალურად ბევრი ადამიანი დახოცონ. What news are you? Georgian TV. Georgian TV. Yeah. Let's go. Yala. Go guys. Israelis centralur natilze Gazi sektoridan shetakebebi shua dghis saatebshi ganakhlda. Sahaero gangashi sirena 30-ze met dasakhlebashi chairto. Am dros adamianebs tsutnakhvari akt rom tavshesapramde miagtsion. Dabombvis dros bunkershi formulos gadamghebi jgupits aghmochnda. Ik ar dagdetvet. Io azri ara, gro chamodian da ik dgara magas uqirodi zustat ro gadetvet. Akha sheila gadetvet. Ara, karebi ghia ro tsar sheizeba. A, kho sheileba chamoishavot, kho? Ara, sheizeba chamovardes da imashi gatmovidis. Chamovardes ik. Ghazis sektoridan gashobuli raketebis didi natsili rkinis gumbatma gaanadgura, tumtsa Shderotshi, Ashdodshi da Ashkelonshi ch'urvebis natsili satskhorebel kvartlebshi chamovarda. Zlieri apetkebis shedegad daingra satskhorebeli sakhlebi da daitsva avtomobilebi. Mskhverplis shesakheb informatsia am khalakebidan jerjerobit ar gavtselebula. Intensiuri ierishis dros formula bunkerši im mohalisebtan ertat aghmochnda, vinc daketel obiektze specialure jariskatsebistvis sakveps amzadebda. Mokhalakeebis mier shegrovili tankhit 600 jariskatsistvis sakvebi Tel Avividan frontis khadze gaigzavna. Sakvebtan ertat qolaze tskhel tsertilshi darchenili adamianebistvis tansatsmeli da medikamentebits gaigzavna. Chven uamzadebt saqmels frontze jariskatsebistvis, mokhalakeebistvis. Mogvianebit mas sheagroveben da გადასცემენ. გუშინ ჩამოვედით ლონდონიდან და გადავწყვიტეთ ასე დავეხმაროთ სამხედროებს ფრონტზე. ახლა ცოტა ქაოსია, მაგრამ ჩვენ როგორც მოქალაქეები ვაკეთებთ იმას, რაც უნდა გავაკეთოთ. Am adgilidan ramdenime aseul metrshi spetsoperatsia chatarda, ra drosats Israelis spetsdanishnulebis razmma ert-ert sakhlshi or terrorists miakvlia. Tsalovanebi terroristebs qvela khalakshi kardakar etzeben, tumtsa qvelaze intensiuri sapasukho ierishi Gazis sektorze daiqo. Hamasis obyektebis ghvidan da haeridan natgurdeba. Nebismer momentshi ragat sheizleba mokhtes da gangashis gamo tavshesaparshi gadavidet. Amistvis daakhloobit tsutnakhvari gvaqs. The country is shocked.
მთელი ქვეყანა შოკშია. Გარდა იმისა, რომ ზადარ ვიყავით ომისთვის ფსიქოლოგიურად, ჩვენ არ ვფიქრობდით, რომ ეს კიდევ ოდესმე მოხდებოდა. Ქვეყანაში ერთდროულად ამდენ ქალაქში საფრთხე შეიქმნებოდა. Ათობით ათასი ადამიანის მობილიზება მოხდებოდა. ჩემი მეგობრები წავიდნენ ჯარში, არ ვიცი როდის დაბრუნდებიან. Წავლენ თუ არა ღაზაში და მიიღებენ თუ არა მონაწილეობას. ისრაელის დასახლებაშიც ბრძოლა მიმდინარეობს. Ზუსტად ამ წუთებში სწორედ კონტროლის დამყარებას ცდილობს ისრაელი სამხრეთში. Israelში ყველასათვის ერთიანი წესები მოქმედებს. Დაუშვებელია 10 ადამიანზე მეტის ქუჩაში შეკრება. Დახურულ სივრცეში 50 ადამიანზე მეტის თავმოყრა. Სწორედ ამაზე მეტყველებს დაცლილი ქუჩები. ხელისუფლების რეკომენდაციით ადგილობრივებიც და ტურისტებიც განსაკუთრებული საჭიროების გარეშე სახლებიდან არ გადიან. Ჩვენთანაც რა თქმა უნდა იგივე დაძაბული მდგომარეობა არის როგორც სხვა ქალაქებში, ცენტრალურ ქალაქებში, მაგრამ არა ისეთი როგორც საზღვისპირა ქალაქში, მაგრამ რაც შეეხება აზაკებს და რაც შეეხება რაკეტების გამოსროლა ჩვენთან მთელი დღის განმავლობაში არის თითქმის დღეს. ძალიან ძიმე ამბავია. Ამბობენ, რომ ღაზას სექტორში ჯოჯოხეთის კარიბჭე გაიღო, მაგრამ არანაკლები მდგომარეობა არის ისრაელის ტერიტორიაზე. Ქართველი ემიგრანტებისთვის განსაკუთრებით მტკივნეული აღმოჩნდა ჩაშლილი თბილისობა. საქართველოდან სპეციალურად ამ დღისთვის წასულ ანსამბლ გორდელას, ნიკოლ შოუს და სხვა სტუმრებს დღესასწაულის ნაცვლად ყოფნა სტრესულ გარემოში მოუწიათ. 16 კაციანი ჯგუფი ყავდა ჩამოყვანილი, მათ შორის იყო 4 პატარა ვიოლინოს მუსიკოსი, სადღაც 10-11 წლის ბავშვები. Საკმაოდ კარგად გაუმკლავდნენ ყველაფერს და პანიკის გარეშე გუშინ საღამოს გავაცილეთ, უკვე თბილისში არიან, კარგად არიან. საქართველოს მოქალაქეების გარდაცვალების დაჭრის ან ტყვედ ჩავარდნის შესახებ საელჩო ინფორმაციას არ ფლობს. თუმცა დიპლომატიურმა უწყებამ პირველივე დღიდან ცხელი ხაზი აამუშავა და საჭიროების შემთხვევაში მოქალაქეებს ამ ნომრებზე დარეკვას სთხოვს.